მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მივარ ჯეო ზახიდი ამ ვიდეოში ხილავთ მოკეთ მეგობრებო Roblox ჯუმბერასთან ერთად. ჯუმბერ. Здравствуйте. О, вы с ратом имя, бичо, Roblox-ში გავიდეთ. ეგ რა ხდება თამაში, ხედავთ, ჯაჭვით დავაპი, ჯეო ზახიდი დავაპი, ჯაჭვით და ესე უნდა ვაკატაო ხარა. აქეთ უნდა გაკატაო შენ, ნუ ბოშენა. მოკეთ მეგობრებო Roblox-ში კარგი ხანი არ გადამიღე, აუცილებლად ყველამ დაალიქით გამოიწერეთ ჩემი არხი და ჯუმბერაც არხი. Get up. და ესე იგი მეგობრებო, ჩემი არხის კომენტარებში და წერეთ hashtag ჯუმბერა. და თუ მოგწონთ Roblox-ში, თუ მოგწონთ Roblox-ში და კიდე სხვა Roblox-ის ვიდეოებიც დამიწერეთ ეგეც, რომ პირველ ვიდეოს შეხედავთ და დავიწყოთ თუ არა გავაგრძელოთ თუ არა Roblox-ის ვიდეოები მითხარით. რა შვები. ეს რა და ანუ აქ თემა რა არის? ჩემი არის აქცე. ან თემა არის ჯაჭვით ვართ მიბმული ერთმანეთზე და ობი უნდა გავიაროთ რა. ეთი არის შენო წაიქცე ხ და ეს არ უცი არის. კაი. დავიწყოთ ეს სიარული, მე მემგონი იქით კიდე ზონა ვასულიყავი, მაგრამ არა უშავს. აგი რობი დაიწყო. და წავიდა აქ რობუქსები ვიღეს და ჩვენ არ გვაქვს. წავედით, მოდი. აუჩენო რეგალდი ვარ, რა ცუდი. წინ რებია შეხედე. ვახ მოდი. აკეთე მეც გადავახტებ, მე გადავახტებ. აცოტა. აჰა. კარგა ჩენელა. ოპა, იცი ჯუმბე რაღაცე ბიჩი. ადმოხტინელა, ნელა იარე არ ჩავარდეთ. ოპა. კაი. აა, ან დაცა. რასაკეთებ ნუ მაგცე, თორე ჩავარდი მე ნახე. ამაზე უნდა დავდგე. არა, ვერ უდგებით მაგაზე და. თავზე ხო უნდა დაგადგე, მოდი აბა. ხო, წამო. თავზე უნდა დაგადგე, მიდი. წამყევი ხან. აჰა. მევდივარ ზევით, მევდივარ. და მე როგორ ავდივარ? აა ეს აღათრევა ალბათ. ოპა! ნახე და ჭკიანი ხარ იმინ. გადახტიც. ნელა. ე ვერ ხტები. ნელა, ეგა წამო. არა, გადა. ამიყვანე. ამიყვანე. უნდა გადახტე. არა, ბიჭო, მარტო გადიხარ, მე აქ დამტოვე. ნანაინა. შენ უბოშენა. ამიყვანე. აი შენ. ო, რა ხდება? რა ხდება? მოხდა. ოი. აი ხახე. აუ, თუ მოკვდი თავიდან ვიწყე? აუ, რა ნუ ბაბა, ხა ვინ გაივლის ამას თავიდან? რივეი. აუ, მოდი, კაი, მოდი. ა ლობის არ დააჭირო, აი რივეი რა არის ეს? მე გამოვედი. უკვე გამოვედი. და რატო ხარ ასეთი ნუბი ძმა? Roblox-ები ღირს ეგ რივიუ, რივაივ თუ რაღაცა Roblox-ები. აუ, კაროში წავედი. კაი, ხა ფრთხილად უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ჯუმბერ. დავაი. შემოდაჭე. დავაი. ეგ არის. წავედა. მოკეთ, კაი, ხა ფრთხილად და კარგად წავედით, მოდი. კაი, აღარ ჩავარ და ტესტები აღარ გვინდა. ავედით. კაი, ხა ბიჭო, მაცადი რა. მე რა, შენი ბრალი იყო. რა იმე, შენ იმას იძახის, სულ შენ თამოვიდი, ცოტა ჩამთამოდი შენ. წამო. დავა. წავა გადახტჯერ შენ, მე. Minecraft-ის პარკური ჯობია თუ Roblox-ის პარკური, აბა ხალხო. აх! აი, არა. ამიყვანე. დაიცა, მეც წავიქეცი. მეც წავიქეცი. კაი. მეც შენი რა გააკეთე? რივიუსო დავაჭიროთ Roblox-ები ღირს. კაი, წავედით. ბიჭო, ფრთხილად უნდა ვიყოთ მაქსიმალურად. ჰე, დავაი. ხო. მოდი. და ეს ისე მეგობრებო, ეს თამაში არის ორ და მაითამსი, ვაკეთამსი. რულზე შენ და ორ და 4 კაცშიც არის. 4 კაცი რა იქნება ძმო ეს? ო, 3-ში 4-ში არის და მოდი. ჩინასთან ერთადაც გადავიღოთ ეს თამაში 3-ში. უეჭველი და დალაიქოთ რა. იმე შეიძლება დავიმატოთ 4-ში გავაკეთოთ და დალაიქოთ და ხო, უბრალოდ იმე შეიძლება 1000 ლაიქზე თუ ავა ვიდეო ჯოზახედის არხზე და ჩემთან 500-ზე, მაშინ გადავიღებთ 4 კაცში რა. ამიტომ ყველა მახლავე უნდა დალაიქოთ. კაი, გადახტი. გადახტი. დავიდა. მოდი. არა, ამათრია, მიდი, წამო, ეს დააჭერე და ამათრია. აუ, რა ნუბი ხარ? შენობა შენ რაღაცნაირად მეც მაქცევ მაგეთ. მე რანაირა გაქცევ? აი, წამო. ბიჭო, პირველი ტური ვერ გავიარეთ, მოდი, რა იყო, ბიჭო, მოდი. ეგან დახურული გქონდა, არა და. შენი ბრალია, შენობა შენ. და ეს არის პირველი მაპი, ამასაც კიდე ერთი 10 მაპი ექნება, აი. და დღეს შენ პირველს ვერ გავდივარ და ხვალე რას გავაკეთე? ნახე. აჰა, ეხა და ნახე რა გააკეთე. ულ რა წერია დაბრა მაგას რომ დააჭე. იქცევი, ანუ შენ წაიქეცი რა. შენო დააჭერ მე წავიქცევი. Всё, მე აგიყვა. აუ, ვერაო.
აუ ვიღაცას წამოვედე მიშველე შე წადი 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 ეს რო დააჭერე გარი ეს არ დააჭირო როცა სანამ არ გეტყვი ეს არ დააჭირო ეგ არის ჩვენი მიზანი მოდი რა შვები კაი და ეს დააჭედა ამათრი ეს დააჭედა ამათრი აი ჩაბა აი ბიჭო ეხა მე ჩავარდები აი ცაკი უკანო გადმოხდე უკან გადახდი და აი საიდანაც დაუწერდი დაბრუნდი აა ბიჭო რამძიმე ხარ აუ რა მოხვედი აი რა სუსტი ხარ ბიჭო მე ვერამციე ნუ ბიხარ შენობა შემსუქანი აი ესეთი რაღაც შემამჩინე რომ ჩეკპოინტები არენახე დასაწყისში წერია ჩეკპოინტსო რა ხოდან რატო არ ვიღებ ჩეკპოინტი უნდა ავიღო ჩეკპოინტი უნდა ავიღოთ ანუ შენ ეგრევე კვდები ნუ ბირო ხარ პირველ ჩეკპოინტამდე მაინც მივიდეთ ამ ვიდეოში აი არა პირველ დაასახალისო თამაში დაასახალისო თამაში კი არის ხავს ჩეკპოინტს უდარი კაი ჯერ მეწავალ ამათი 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 ეს დააჭერა ამათი ეს დააჭირე ბიჭო რანაირად შე მაგწევ რაღაცნაირად ტო რანუ ბიხარ ბიჭო მაცადე თუ ვერ გადიხარ მაცადე მაინც მე გავალ შენ არის რობლოქსის პარკურიც მაუ ნუ ბიხარ შე მეღაც ამ მარტო მაინკრაფტში ვარ პრო ხო არა იცი ძმაო პროც მაინკრაფტშიც მე ვარ და აქაც მე ვარ აუ აბა დავი დავედით დავი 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 ეხა დამელოდე აჰა პირველი მე მე რე შენ წავი პირველი მე ეხა შენ მიდი გადახდი აჰა მოდი დაჩენელა სო ორი წამი გადახდი და ორი წამი აღარ გადახდე გრაფიკებს ჩაუწევ თორე ლაგავს დავაი. დაიწადე. აი, აქ ეხა მეგობრებო, ცოტა კიდე წინ მიდი. ანუ ესადი და ჩემს უკან იყოს სულ რაღაცნაირად და ძალიან კიდეს გავასწრებ და ისე გარეთ გადახტე მიდი. აუ, პირველი რა მხელა არის ჯერ მაგამდე აუ. წავიდა ეხა მე გადახტები. წამო ეგ არის. ასე. აი, ეხა აქ თავზე უნდა გახტე და აგათრიო. მიდი, მე უნდა გახტე. გაჩე. აი, მიდი ჰაშენადი ეხა ამჯერად, მაგრამ შენ რამბავი რო ვიცი. ეს დააჭედა ამათრიე. ბიჭო, კაროჩი მე მოდი ჯობია. ნახე, ნახე, როგორ ვაკეთებ. ეს რო ვაჭე, შენ ხო წაი ქეცი. აა, ეს სულ უნდა გეჭიროს, არ უნდა აუფა, ნახე და გათხევე. აა, და ეგ გეთქვა, ბიჭო, მე ერთხელ ვაჭე. ეგ ერთხელ. ვაი. ბოდიშით გათავინდა კამერა. აი, წამ გადახე. დაგავიგე მე. დავიდე გადახტი ჯერ შენ. არა. არა. აი, ნახე. ეს ვაჭერ და ისე ისე ამოგატრიე და ამუღამე? და ამუღამე. ადა კი ხა ფეხზე შეწავიდა. ოუ, სადღაც დავხტი, მოდი წამო. ოპა. ეგა, ეხა მე გადავალ ისე. არა, მე გადავაიც. აკიდე. ჩავარდი? არა. არა. ეს დააჭერი დიხანი. უკანი არის თანამი. აა, ძიანი გადაგარჩი. გადაგარჩი. ეგ არის, და დავამუღამეთ რა, წავიდა. ზო. ეხლა უყურე. დილად. მალაკთა და კიდე კაჩკაჩი არ გაიარო. აახ! წამო მალე. ე ჯაჭ სარ გაგიხეთ გას კაი. გადახ წავედით. არა! ვაი მი. ავედით. ავედით. და მე მგონი ჩეკპოინტია? არ ვიცი. გადახტი? აქ რა წერია? აა ეს იქით ნაოციო. ოთი უნდა მივიციო და თავზე დაგახტე. მიწე ყუთი. დავაი. შო, დადექით და თავზე დაგახტები და ავიდეთ. აიცა მე დაგახტები, ძმაო, თუ კარგია. მიდი. აა და შენც უნდა გადახტე. აჰა. ეგ არის. დავიდი, მაინც. ია, ხახნა უეჭველი გლიჩეთ, ბიჭო, ლაიქის გაკეთე, ძალიან საინტერესოა. ეს ნახე რა არის? აბა. ადექი, დადექი მან. აა და დროულად. აი, აი, გავიჭედე. აა, ეხა ნახე. წაგაქცე და ამის ქვეშიდან ესე გამოდაქცე. აა, აუ, ძალიან მაგარია, აი. აუ, აქ რა გვაქვს, წინ აქ დაგვეხა. კაი, გაჩე, ჩვენ მე. კიდე ერთი გადახტე. ამოთრი, ამოთრი მალე. აა არ ჩახტე, გაჩე, ავიდეთ. კიდევ კაი იმენა ეგ არის. მოდი. ნელა. მოდი. გაჩე. სიო. აუ, პირველი დავხუროთ, ხო რა. მალე წამო, მიდი ხოლმე ეგ მინდა. კაი, გვერდანო, გამიდი გადახტი. აჰა, მე გადავახტი რა. ჩეხა. ამა წავიდა. დავედით. 3 2 1 3 2 1. აუ, ამას 1 და ამას რამდენი ეტაპი აქვს სულ? რა მითხარი წეღან? აუ, ესენი ყველა თუ გინდა თუ გადავიღოთ. დაიცა ამიში. ხო, ყველა ეტაპი და გადავიღოთ ჩინჩინასთან და უბრალოდ თან ერთად. და ამიტომ დალაიქოთ ხო. ყველამ დაავიღოთ. ბევრი ეტაპები აქვს, ხო?
წავიდამ. აუ რავი რავედით. დავაი. წინ კიდე ბევრი ტური გველოდება, რასაც უყურებ ხოლმე და ჩეკპოინტი არის სასახლეში, სავარაუდოდ რა. სასახლემდე ნახე წინები გველის. უეჭველი სიკვდილი გველის სასახლემდე. თან იმენა ერთხელ რო ყდებით. ხო, სულ თავიდან ამის დაწყება არ გინდა ახლა. ბიჭო. კაი, გაჩე. 160 IQ გავაკეთო. აა, ფიცრიდან ჯობია, გაჩე, მედი, ახლოს მოდი ჩემთან, ახლოს მოდი. მოდი, მე გავურისკავ რა. ვсё, ეგა, წამო. ვсё. აქედან ჯობია ეგ პარკურსა. კი. 3-2-1. აკაც აკაც ჩალიჭა და გვერდიდან გადახტე მიდი გვერდიდან მეც გადახტები მეც მოდი შანელა ეხა მიდი გადახტე აჰა აუ როგორ გადავჭი მან არა ამათრი არ ჩავარდე ამათრი ეს დიდი ხან აი აჰა всё აა გადავჭი კიდე კაი ოხ აი ვფრთხილო არა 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 კენი არა ბიჭო რატო არ მაწიკავიარო რა პირველი მე გავიარე რატო იმას კენი სამამდე ხო დავითვალე შენ უბო სამამდე ხო დავითვალე აუ ხო აუ კაროჩი აუ რანუ ბიხა აუ ეს ვინ არის ადექი დაჯი აუ წამო აქ დავჯე ჰა მოდი აქ აუ ადექი მალე ადექი მალე აქ დაჯი всё აუ რანუ ბიხა ისავიდან გავლარგინდა ბიჭო მე შენი ბრალია მაცადე პირველი გავიარო ესე ინდა ვერ გადიხარ რობოტის პარკურს ვერ ხვდები აი ნახე სად ვიყავ ზევით ვიყავ შენ ხედე წავე 1 ორი გადახდი ჯერ შენ აუ რა ნუფიხარ აუ შენ აჰო კაროჩი ნუფიხარ აუ იღაც აუ ტუტორიალი უნდა გაგვიარა ნახე აქ რო არის რა. არ მინდა ტუტორიალი. პირდაპირ გავიდოდი, პროსტა შენ ხელს მიშლი. შენ ნუბიხარ ვიღაცა. ნა, გაწვიდე, დაჭვიდე იარე მარტო. როგორ გავაკეთო? მოიცოდი გავაკეთე. დავაი. აი გადახტი, ჯერ შენ უკან მოყვები. 1. წავიდა. 2. გადახტი. მოდი. ამეროდე ხა. 3. მოდი. დიდი 1 2 3. 1 2 3 1 2 3 დავაი გადა დავა დადექი აქ აი ვისპიდრანეროთ ახლა მიდი რა გავაკეთე შენობა შენ ჩამოვარდი და რა გავაკეთო მე აი რა გარად წამაცე ხა ნუ ბიჭო აჩე ამიშ მე შენ არის ახე ძალიერი ხარ შენ ადე ადე ფეხზე დავა 3 2 1 გადავახტე აიცა. გადახტე გვერდიდან ახლა. დავაი, მოდი. ესე ნელა, ახლა მე კიდე გადახტე ჯერ შენ. მოდი. აუ, ამიყვანე. აჰა, კიდე გადაგარჩინე. ამდენჯერ გადაგარჩინე. გადახტე ხა. გადახტე. აუ, აკ. მეორჯერ მეჯერ გადა. აი ხა ნახე. აა, ნაჯახი, ახლა გადახტე. რა გააკეთე ნაჯახი? არა. ნაჯახი მოკვდა შენუბო. ბიჭო და პირდაპირ რატო? კიდე მეც ესეც ჩემი ბრალი იყო, ესეც ჩემი ბრალი იყო. ბიჭო და პირდაპირ რატო მოგდით? ვიღბლო აი ეს. აა, ვიღაცა. არა, ხარ, აქ და. აუ, კაროჩი, ნაჯახი. პირდაპირ მოკვდებოდი, აბა, რა გონია? აუ, რანუ ბიხარ. ნაჯახი დაგეცა თავში და მოკვდებოდი, აბა, რა მოგევიდოდა? მეთქი გავითიშებოდი თქო რა, წეღან. აუ, კაროჩი, რა, მეგობრებო, კლიჩეთ ლაიქის მილაკებს. ამდენს წალობთ მასა და ერთ ლაიქს იმსახურებს თქვენგან. ნახეთ. ნერვები აღარ გვივარგა უკვე. დავიდა 3 2 1. არა, ეს რა დავითვალოთ ხოლმე, მოდი გადახტო მისთვის. დავა 3 2 2 1. აა ამ ვიდეოს მიზანი იყოს ამ პირველი ჩეკპოინტის აღება, მოდი რა მოკლეს. დავა. იმიტომ რომ ცართულია ეს. ადექი. აუ რა ვერავდექი. დავა 1 3 2 1. ეხა შენ გადახტი. ჯერ შენ, მერე მე. აი, ახლა მე მერშენ. მოდი ახლა. არა, კენი, ერთად არ უნდა გადავხდეთ ხოლმე ესეთებზე. ბიჭო, და ესეთები მე მაცადე ხოლმე, მე კარგად ვარ ესეთებზე. აი, ადე. 3 2 1. აი, მაიცი. ეგაჩე, ჯერ მე გადავხდი. მეტი. არა, ერთად უნდა გადავხდეთ, ნახე. სამი გადახდი, დაკ მოდი მალე, გორძე მომიდექი. ინახავ ნაჯახი დაგეთ. გაჩე, ნელა. 3 2 1, წავედით. დადექი. ფთხილად, ფთხილად, ფთხილად. გადავხდი, მალე. არა.
აა გავიარეთ. წავედით. ძვლის გადავარჩი. წავიდა. აუ აუ აქიდან რომ ჩავარ. გთხოვ ნელა ვიაროთ რა. პირველი ჩეკპოინტი იყოს მიზანი. ა მოდი. ყველაზე რთული რა არის? ზევით ესეთი ნაჯახები ზედიზედ არის რამდენი იცი? მართლა? 2-ია ზედიზედ რა, ანუ დაგვერხა მაგარი. აი ცაგ ჩემ მეგავალ. დავაი მე გავხსნ მაშინ. დავაი. ა შენ და გახსნ, ახი შენ წითელ წიცლა დანათებ მე იმას. დავაი. ადე ხა. აი წამომიწექი მანდ. ეგრე დაიღალე. დავიდა. მოდი, მოდი, მოდი. აქ ჩავარდა არაფერი ესე ვაბა, კაინელა, ნელა ხა წავედი. დავაი, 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 დავაი. გვერდულა. აი პირველი შენ ხტები, მიდი. მაიც და მელოდე. მოდი, შემოდი. ნელა ხა მე. დავაი. 3-2-1. აჰა, ხა კარგად ვიდიო. 3-2-1. აკ 3-2-1 ჯუფური ის აი წეგან მოკვდით არა ცოტა იქით მოკვდით გუნდური მუშაობა აუცილებელი და აი 2-ში კიდე არაფერი აი 4-ში იქნება რთული ამიტომ აი მაგარი 2-ში რა იქნება იმენ რა რეიჯები იქნება უეჭველი უნდა დაალაიქოთ ხო თან ჩენჩინას ნერვოზი ხო ჭირს და აი მაგის რეიჯები წამოიდგინე ხო იმენ წავიდა დავაი მიდი აპა მიწი მიწი დავაი დავაი აი გრამო ამოვედი და გადავედი აი დამელოტე აი რა საკეთებ აი რა ქენი აი რა საკეთებ ხო აი არ მელოტები არ ნუ ნანგარი ყავს ბიჭო ხო და რატო აი ხო და უნდა ხო უნდა დააკვირდი აუდეკი თუ არ აუდეკი გადახტი რა მიდი გადახტი ხო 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 გადარჩი გად მოდი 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 არ უნდა გადახტარიყავ აკეთავ ხაი და გად საკაც არა ნელა ჩერშენ ვერ მე მიდი, აქ ერთად ხტები, იმიტომ დიდი გადასახტამია. წავიდა, წადი ჯერ შენ. მოდი. ნელა, ნელა. ვсё, გადახტე. აი, აქ მოკ. ნელა, ხა. ვсё, 3-2-1. ეს რეკორდი, ახალი რეკორდი. აი, ეხა აქედან რომ დავარ დებილურად. აურა, აი, აი, დებილებას აი 1-3. წარიჩქა. ასული ვიყავი. ოხ, ჩე, მიკაი. აუ წინ გახედე რა გველის ნაჯახებს უნდა გადაურჩე და დახურე ჩათვალე. ადი, ერთი უნდა ავლეს. ეგა. ამიყვანე, მაიცა, მაიცა. ამოდი, ამოდი, ამოდი. всё, ეხლა. აქ ერთად ხტებით, ნახე, თორე ძალიან დიდი გასახტომია. 3, 2, 1. აი, დაჭი. ოხ, აქ რა ხდება? ცოტა ხანი. დავისვენოთ და დავშვიდეთ ორი წამი. აა, შეს, შეს. რა ქენი? გამეთიშე? ადე კიმალე გაჩე არ განიზე ზემოდან უყურე გამომალე გამომალე არა ნაჯახი კიდე მე გამოიცი მალე ადექი ადექი ფეხზე ვაიმე არ მკლავს ე გამოჩეთან ვერ დამიდექი всё გაჩე იქნა გადახვეთ ერთად სამთვრაზე ხტები თორე მარტო ვერ გამარტო ვერ მიწდები ისე შორსა როცა გეტყვი წავედი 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 გადახვი ის გაჩე გაჩე არ გადახვე არ გადახვე შენუბო არა გაჩე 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 ადი მალე არა ნაჯახ მაგარ გონა ადი ქიხსალე 3 2 1 წავედი არა ამო შენო ამო მათრი არა ეს აх დავაი ადი გავიარეთ ეს წავედი აი ჩეკპონტი აი ხო ერთი გადახტომა დაგვჭა თუ ჩავარდით არაუშავს იმიტომ რომ დავლა პლატფორმაა წავიდა ამომიყვანე ეგა აი ხა მე უნდა ვცადო. ცოტა ახლოს იყავი. აქ დაიწავდგე. წავიდა გადახტი. მოდი. ეგა მე განვხსნა, აქ ჩავარდა არაფერია. აუ ეს რა? ხარაშებით. აქ უნდა შემიშვა შენ. ცოტა არა, შედი, შედი, შედი. იქ უნდა დადგი წითელი ფერი შენ ხარ. დავაი. ეხა მე ვდგები აქ, გაგიღე კარი. აჰა. აუ მეთქი ჩეკპოინტს ვიღებს. აი, გადასახტომი გააქვს შენ მანდ? კი. აი სამთურაზე ხტებით მაშინ მეც მაქვს სამ სამთურაზე თქო შე ჩავ ამომათრე ჩავარდი ჩავარდი ამომათრე კიდე მიდი რა ცოტა გქონდა დარჩენილი თუ მოგიწევთ ისე დავწერთ და ავიღეთ თუ არ თუ ავიღეთ გავაგზავნოთ ხო აბა წავედი ვერა ვიღეთ ნუბი ხარ ნუბი ხარ შენ არ გინდა გაგეძლო მოგეწო აკა გავიარეთ მეორე თუ მოგეწონ თავი დაიქით გამოიწეთ ჩემი ახი ჯუმერს არ ხინა ხომ წაბა ხიდა ბა ხო ბაი